მოგესალმებით, მე დაკავშირე ობიექტივი განაგზობს გეთერში ვაუწყებლობას, უყურებთ და უსმენთ სტუდია ნომერ 8-ს. მომდენო 2 საათის განმავლობაში ჩვენ მიმდინარე პოლიტიკურ თემებს შევაფასებთ და საზოგადოებას ვეტყვით მწარე სიმართლეს, თუ როგორ იქცევიან პოლიტიკოსები კადრს მიღმა და რა ფარულ გარიგებასთან გვაქვს საქმე. Principiul ხელისუფლების გადაბარებაზე obiectivi se teridan, ჩვენ arătăm că visaubria, tumța, trezga că tebul ma comentarebma, natlat schat orom, cartul iocneba, am procesi satis aram holudem zadeba, aramet malek medit na bijepsas kadadgams. Sakovel tao sheri geba, danashaulis, danashaulis, dașji sanasuot. Desaris politica romasatua, cu smomul și cartul iocneba gadareps. Patriota alianses prognozia mi martulebit, ahta. Როგორ უნდა ებრძოლოს საზოგადოება ნაცებისა და ქოცების ფარულ გარიგებას და რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოში თავად საზოგადოების აქტიური ჩართულობით პროცესების შემობრუნებას ეკეთისაკენ. მარიამ ღუჭაშვილი იქნება ჩემთან ერთად 2 საათის განმავლობაში. გადაცემას კი სტუმრობს ქალბატონი ნანა დევდარიანი, მოგესალმებით ქალბატონ ნანა და ქალბატონი ირმა ცხორაგაური. მოგესალმებით. Madlova, გადაცემაში მონაწილეობისათვის ჩვენ 2 საათი გვაქვს ქალბატონ ნანა, რათა ეს თემები ფართოდ გავშალოთ და საზოგადოებას თქვენი ხედვით შევთავაზოთ საკითხთან დაკავშირებით. Ქართული ოცნების წარმომადგენლები ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად აკეთებენ განცხადებას, ნუ პრინციპში ეს იყო სააკაშვილის მოწოდებაც, რომელიც ტელეწამყვან ნანუკა ჟორჯოლიანის პირით გახმოვანდა, სადაც ის საყოველთაო შერიგებისაკენ მოუწოდებს ხელისუფლებას, მოუწოდებს თანამდებობის განაწილებისაკენ და რაც მთავარია, მოთხოვნათა ჩამონათვალში პირველი ადგილი უჭირავს სააკაშვილის საპატიმროდან გათავისუფლებას. Ირიბა, თუმცა დღეს ქართული ოცნების ლიდერშიფის ნაწილმა დაადასტურა, რომ შესაძლოა მსგავსი ტიპის ქმედებები და ქმედის ნაბიჯები გადაიდგას ნამდვილად. Როგორია თქვენი და პატრიოტ ალიანსის პოზიცია საკითხზე? აი, დაუყურდეთ, როგორ შეუმჩნევლად მივედით პატრიოტ ალიანსის რეზოლუციიდან, რომელიც გადაჭრით მოითხოვდა დამნაშავეების დასჯას და რეჟიმის შეფასებას საყოველთაო შერიგებამდე და ამნისტიამდე. აი, ეს პერიოდი განვლეთ ჩვენ, იმიტომ რომ მოსულიყავით საბოლოოდ აქ. Თან ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ცალკეული პოლიტიკური ლიდერები ამნისტიაზე ლაპარაკობენ და ამნისტია არის მუხლების მიხედვით, არა პიროვნებებზე. პიროვნებაზე შეიძლება შეწყალება გააავრცელოს სხვა სახის შეღავათებმა. ამნისტია არის მუხლობრივი. Tu sa ყოველთაო ამნისტიას აცხადებ, ეს იგი სისხლის სამართლის კოდექსის ყველა მუხლით უნდა გამოაცხადო და ყველა უნდა გამოუშვა. Თუ პოლიტიკურ პროცესზე ლაპარაკი, მაშინ გარკვეული პოლიტიკური შეფასებების გარეშე არავით არის შერიგება და თანხმობა ბუნებაში არ არსებობს. Ეს ეწინააღმდეგება პოლიტიკის შინაარს ზოგადად. Ну, ეს დაახლოებით იგივეა, რომ დაპატიმრებულმა ნაცისტმა მაღალ ჩინოსნებმა თავის დროზე მიემართათ ნიურნბერგის პროცესის ინიციატორის სახელმწიფოებისთვის, ანუ გამარჯვებული კოალიციისთვის, და ერთვათ, რომ ნუ კარგი, ახლა დავაშავეთ, რაღაცა შეგვეშალა, მაგრამ გამოაცხადოთ საყოველთაო ამნისტია და შერიგება. აი, დაახლოებით ასეთ მარაზმთან გვაქვს საქმე, მიხვდეთ? Მაგრამ ეს ხო დროში გაიწელა და ახლა ადამიანები, ვინც ყოველწამიერად ამას, ამ პოლიტიკურ ინფორმაციას არადევნებენ თვალს, ნელ-ნელად შეაჩვიეს კარგი ქართული გამოთქმა, ყური გაუხედნეს ჯერ და საბოლოოდ მიიყვანეს აქამდე. ეხლა ამნისტიას რაც შეეხება, ჩემი პირადი სუბიექტური აზრი ასეთია, რომ სულ უფრო ჭირს სააკაშვილის უდანაშაულოდ გამოცხადება. Და ესეც არის, ამიტომ არის ნახმარი სიტყვა ამნისტია, რომ ამნისტია უდანაშაულოთა მიმართ არ გამოიყენება, დამნაშავეების მიმართ გამოიყენება. Და ეხლა ამოცანა ის, რომ სააკაშვილი უნდა იყოს თავისუფალი, ეს ხმოვანდება ხან რომელიღაცა NGO-სგან, ხან რომელიღაც ექიმისგან, არ ვაკნინებ მათ, მაგრამ ექიმი და არასამთავრობო ორგანიზაცია და პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლები მუდმივად ამ თემის ირგვლივ ტრიალებენ, როგორ უნდა განთავისუფლდეს მიხელ საკაშვილი. ჯერ იმასაც კი გვეუბნებოდნენ, რომ იქნებ სააკაშვილის ექსტრადირება მოახდინოთ საზღვარგარეთ და ამ გზით დაეღწია სააკაშვილს სასჯელ ახსრულების დეპარტამენტისგან თავი. იგივე ავსტრიაში ექსტრადირებაზე მოვისმინეთ განცხადებები. ვენის პრესტიჟული კლინიკა მე ვახსენე პირველად ერთ-ერთ პირველ გადაცემაში მერვე სტუდიის. Და მე არ მტოვებს ეს შეგრძნება, რომ ამ გზით წავლენ, რომ
nu magalitat, venis, ertet, preste, clinica și gada, eu anun, sam porno, da, amit, muirsnan, taoist, kevilitum, za ezararis, mtavari. Tavari, ezararis, rob, adamiani, sruliat, șeprobili, ai mitromi, roahma, șenebeli, e sa, zalear, tulia, me, ha, echimiaru, satana, da, scone, bigamuita, nu magram, ca se am obsumaris, ahma, șenebeli, cartuli, saham, se pot, dam, puznebeli, anu, araferiar, copila, orieta, samcels, sa, ca și ulis, muslim, de, e la, acțali, Artulia, seriozul specialist de bizgareșe, raime, nabige bizgadet, gmater, a fost naerat, gomare, bizgamo, soreba, tuger, kete, ușe, sa zlebele. Sudi, am proces și are sisrom, tavat, heli supleba, aqua, ca unul irma sakașul, sakașul, fenomen, ce nu vizit, da, misi psihoportretis, da, hapla, ce guzle, da, mi-e nepsrom, lebit, režimist, inagdek, slebizgamo, lubași, vizodita. Gasagebia, Saakashvili fenomeni, naționalul muzdrobi, zrahovic Gasagebia, Helsinki, Fulovești, Abrunevi, Sturvili, nebismeri metodi, Mačuris, Revanši, Sturvili, sada Garigeba, Šesazlebeli, Garigebis, Gzitac. Ta od kartului od sneba, rato, ako je Bahol, mi-am politic, urtamaši, naționalul muzdrobas, ratom šedis, kapitano Irma, kartului od snebis intereși, Saakashvili, Guntan, Ertat, Gavsi, Tipis, Tamaševi. Sănăm gădăvalut, când ușualut, cât va sănăm vă pasuhep, mi-mi dat sută patarășe să vă mulțumesc, că tu gavac zelep, că vă doi na nasa obrăvstiach, șerigeba, es ahali nam duva dararis, gana coabitația, șerigeba, da, poziție bistat mubari, o cartuli od snebis hlida, rodisac man orieta samet calskuam, cno džerke, da, diach storet, ajam, coabitații, procesiarisi, șerigeba, rasat presuke, ja se hmamagla, da, pirda, pe rogon, tu cot cartulieni, da, cartulieni, da, amorebuli situt, cu esa obrebian, tu ara coabitație, es ahali situa, o es uțho situa, o tu ara igives nișnavda. Anu, diach sula, tu eta hmabi kalbato, na nasom, etap obreva, džer coabitația, sana mam coabitația și gaer cu ea halhi rai, Hotel ne-l am mirtat, dresul cu ea miciul, halhi, mi-i vide, nu cu ei cam doar dres cartul, ienit, mama a dat-o mahianat, cu ei ne berăm, șase zlebelie, șerigeba. Echo, raci e heba, ușualo caca și ulis, gata, visu plebez, da, ușualo tama ministri, este masmia și mizlia masar și eveho. Mudit, da, pușel tam, te calbet, nu, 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 Tu damna șavia, ratom arunde daisa jos, ratom unde șehe, se sa ministria sa probileși, da sa sa martu procesis, da sule bistanave. Gana conia ce na seti precedente, sa patim reptan mi marte bașirom, pir da pir, pacti urat sa sa martu, dar bazitan amnistia, șehe, o să-ți avides, anu, amnistia, e hebe imtorum damna șavia, e serti. Echo, Gheorghit, cu rog, zanep, sunt cartul iotsne bada, misi poziția rarist, dar rogurarist, ho, ușualot, obahidze, gwesa ubre, bai mișe sa hepte sula haligan sa deba esom, sa kașuli fenomeni unde se vita nu tmetsle clasi istorie sa hamzu anelepsi, rogorț, džalati, dar rogorț, damnașave, prezidenti. Da mă ore spre uco și arige bazia sau bari. Tuki damna șavia, tuki džalatia, da im istorie sa hamzu anelepsi om unde se itano. Șentkom cartul iot snebis nabige bira unde e cerosic. Ragzit daisa da sa kașuli. Austria și gagzavnit, rom gamo jump tell des da. Kide vertic it homic de bag tavistava da teho, ce un sau bro from kim misi erta derti, da erterti, da ola ze albat, upromisa rebi, gza misi gamo șuebi, sa nam dula, tari som gaușa sam kurnaloda. Ucatravat pasuhia da. Rachir Saakashvilis, ratom bolom de argo ubnebian, rizgan unda bum kurnalot, isa vitom da shimshiloba, ormuzdati tu, ormuzdacameti tu, samuzdacameti tu, asutmuzdacameti mati gadmucemit, ho, eshom absurdia. Ese ghi ce nax havara mestangu ak sakme, storeti imastan, razedas kwen sa obrodi, tahla Gheorghirom, es misi psikotipi, romeli ce tu isase kargataris nacnobi, anu ce nxhratlis gan mavlobashi, zina heli suflebis periochi, čven, psikiura dava de buli prezidentis halshi kofilvarda, dresukve, Cartul iot sneba ușor, sunt precedentro, soretați aiam psihopatis ca șecnili gundi, unda momioanos, clau, heli suplebași, romelic, erti, erci, nici nu lobara, cu sakașului prezident iknebatuara, cu acnișic nitiknebatu, cu acniș parglips care tiknebara, is mainz damodzura, simtavis secta, simtavis gund, esegi cuen, psihopatma, clau, unda gumartos, aiam asușeț cartul iot sneba, aia sarisem tavari, da, sarisem nici nu lobara, indehla, isitra rodesat cartul iot sneba, sau rotehla ușor, când și cât faza gada de var. Rodesa ce un cartul odsne bazer sau rodda. Vinda ce cartul odsne bazi. Ca ne zicem gzne bare patriote, bis patriote bi romle bici. Ce vens gverdi? Ce mi calvat oni nana squerdi da se șem dacă me patriotalia se stă europ să agar ce am întâlnit. Hocola sa tu snobile zdaram holot patriotalia.
ალიანსი, ვინც ქართული ოცნების სათავეებში იდგა ჯერ კიდევ 2012 წლისთვის და ჩვენთან ერთად იბრძოდა სწორედ იმ ნაცისტური რეჟიმის წინააღმდეგ. Და სადღა არიან ის ხალხი? დღეს კი გარჩა თავ ბატონო ირმა ასეთი ხალხი ქართულ ოცნებას გარიყეს ყველა ვინც თავისთავადული აზრთა დრონებს და რეალურად ებრძოდა იმ რეჟიმს, რომელიც დაამარცხა ბიძინა ივანიშვილმა, ხო 2012 წელს. ესეთი ადამიანები ფიზიკურად აღარ მოიძებნებიან ქართულ ოცნებას. აი აქ მივდივარ ზუსტად მეც, რომ ეს ხალხი მოიშორეს და დღეს ვის არ უნდა უნდოდეს ნაცების წიაღიდან წამოღებული და წამოყვანილი იგივე კობახიძე, იგივე მდინარაძე, ვისაც ასეთი მსუყე ნაჭერი უკავია ქართული ოცნების ბორჩში და ლიდერებში, თავისთავადაც ნუ გაგვიკვირდება, ეს არის შეთანხმება, ეს არის მიზანმიმართული გეგმა და სულ სწორედ იქამდე, რომ დიახ, ნაციონალური მოძრაობა უნდა მოგვიბრუნონ, მაგრამ სააკაშვილის გარეშე ეს ასეთი გეგმა. თუმცაღა სააკაშვილი მერწმუნეთ, რომ არ გაჩერდება, ვერ გაჩერდება, სადაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს და სრულიად მიუღებელი გუნდი და ჯგუფის და ცხოვრების დაკანონება სურს ჩვენთვის ქართულ. კეთილი და მე ვიცი შემაკავებელი ფაქტორი, რა შეიძლება იყოს არამხოლოდ სააკაშვილის, არამედ ქართული ოცნების და ამ პოლიტიკური ურჩხულის, რომელიც შექმნეს ორივე პოლიტიკურმა მოძრაობამ. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ქართული ოცნება თამაშობს ჩვენი ქვეყნის მომავლით და ჩვენი ქვეყნის ბედიღვლით, ასევე თამაშობს იმ ადამიანების განწყობებით, რომლებიც სააკაშვილის რეჟიმის დროს განიცდიდნენ ზეწოლას, ოჯახის წევრები მოუკლეს, ან ქონება წაართვეს, უამრავი დანაშაული ჩაიდინეს მათი ოჯახის წევრების თუ პირადად ამ ადამიანების მიმართ. კაპიტონ ნანა, როდესაც ამნისტიაზე ვსაუბრობთ, თქვენ ყოფილი სახალხო დაცველი გზანდებით და პრინციპში ჩვენც აუდიტორია, ვინც ახლა აქ ვართ შეკრებილი, თქვენი ჰუმანური დამოკიდებულება ადამიანების, მათ შორის მსჯავრდებულების და პატიმრების მიმართ ვიცით, იმიტომ რომ ყველაზე მოწყვლად ფენა სწორედ ის ადამიანები წარმოადგენენ, ვინც ოთხ კედელშია გამოკეტილი. გათხრებით სააკაშვილისაგან, რომელსაც დღეში ხუთი ვიზიტორი ჰყავს, მას აქვს ტელევიზორის ჩართვის უფლება, მას ყველაფრის უფლება აქვს, მოკლედ რაც შესაძლოა სხვა პატიმარს ჰქონდეს შეზღუდული. ამ ყველაფრის მიუხედავადაც კი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს აქვთ ძალიან ბევრი მოთხოვნა ხელისუფლების მიმართ და საოცარი ამ პროცესში არის ის, რომ თავად ხელისუფლებაც, ამ შემთხვევაში ქართული ოცნება, ეთანხმება ყველა მათ მოთხოვნას და უსრულებს ყველა სურვილს. მათ შორის სააკაშვილმა გუშინ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით წუხელგვიან ღამით ჩიმშილობა გამოაცხადა და ჩიმშილობა რა უბრალოდ ყველა მედიკამენტის მიღებაზე უარი თქვა. დილით უკვე რამდენიმე მოთხოვნის დაკმაყოფილების შემდეგ მოკლედ მიიღო ის მედიკამენტები, რომელიც მას სჭირდებოდა, არ ვიცით რისთვის, უბრალოდ არ გეუბნებიან ქალბატონებმა, მაგრამ აი საჭირო მედიკამენტი. მელი მისახვედრი არ არის კი. აი რატომ გასაგებია, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტია და ის არის განსაკუთრებული პატიმარი მედიისთვის და საზოგადოებისთვის, მაგრამ თავად ქართული ოცნებისთვის წარმოაჩენენ განსაკუთრებულად მოსავლელი პაციენტი, რატომ პაციენტი თუ რა ვიცი, მსჯავრდებული რატო სააკაშვილი? მაგრამ ეხლა ესე ვთქვათ, რომ ადამიანის უფლებები არის ყველასთვის ერთნაირი. არ არსებობს ეს მარტო ორუელის რომანშია, რომ ყველა ცხოველი თანასწორია, მაგრამ ზოგიერთი უფრო თანასწორია. ყველა ადამიანს აქვს სიცოცხლის უფლება, განვითარების უფლება, აბსოლუტური უფლება წამებისგან დაცულობა. ხლა ის თუ როგორ ცდილობენ წამების სახელით მოგვაწოდონ მისი საკმაოდ უსიამოვნოდ საყურებელი ქცევა გადაყვანისას, ხლა ამას არც ერთი საერთაშორისო ექსპერტი წამებას არ დაარქმევს და არც არა ადამიანურ მოპყრობას. მერე საერთოდ გაუგებარია, ერთ-ერთმა ტელევიზიამ გაუშვა კიდეც ეთერში კიევში გადაღებული კადრები, თმებით როგორ ათრიეს სააკაშვილი და გამოათრიეს იმიდან რესტორნიდან, ხო, და შეასაღეს მაყურებელს, როგორც საიციხეში გადაყვანის დროს როგორ უთრევიათ და უწამებიათ. მე მინდა ყველა ამ ადამიანს შევახსენო, რომ აწამეს სერგო თეთრაძე. და ის რაც სააკაშვილის თავს ხდება, წამების დეფინიციას არ ექვემდებარება. ამიტომ კარგად ვიცნობ მე ორგანიზაცია ემპათიას, ემპათიის ხელმძღვანელმა სცადა, რომ მიეცა ისეთი ფორმა და საფარველი ამ ყველაფრისთვის, რომ ისეთ მედიკამენტებს აძლევდნენ მაღალი დოზებით ფსიქოტროპულს, რომ ეს შეიძლება გაუთანაბროთ ადამიანის წამებას. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება ადამიანი მთლად დააბეჭაო სერიოზული ფსიქოტროპული პრეპარატებით, მაგრამ არც ერთ ეპიზოდში არ ჩანს, რომ სააკაშვილი ასეთი მძიმე მედიკამენტების ზემოქმედების ქვეშ იყო და ან რაღაცას ვერ შვებოდა, ან ვერ აკეთებდა, ან ნუ ეხლა რამდენიმე კარგად მომზადებულ სამართალდამცველ სერიოზული ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწია. ანუ ცდილობენ ამ კალაპოტში საქმის წარმართვას. მაგრამ უყურეთ რა ხდება,
armi cuars me opil sahal codam solubze la parake arts mokmedze ai ragat cedere bebis da mes kaketeba vici rozaliam zime samushao es ta khshirat gitsevs gadaabijo garkvol shens ganqobebs khshirat kera zalyan khshirat gitsevs imito ro im adamias vints arunda iqos aqs upleba da mtsire natsili me chamogitvalat ra uplebebi aqs kho magram ra aris itsit rodesats sistemashe randeli me 1000 patimaria Da, შენ ერთ პატიმართან ხარ შესული იმაზე მეტჯერ ვიდრე ყველა დანარჩენ პატიმართან ერთად აღებულთან. Ეს უკვე ძალიან საგანგაშო სიგნალია, იმიტომ რომ საერთოდ სამართალ უფლებათა დამცველებში არის ასეთი ფენომენი ცნობილი, რომ ძალიან ბევრი ასეთი ადამიანი ყოველთვის ცდილობს დაიცვას რეზონანსული პატიმარი. Sahelian patimari, rat masat, garcoul, popularul baza, dividend smoutans. Dar ce ba mirma în procesis, ce ulebrivi, ucinu adamiani, romul sa țara vinarit, nu sojah este euro bizgarda, dar romul sa ce sa zlua, uplebe bigațiile, bitu prom zimet ergoeva. Da, am aș cer de ba old riuri monitoring. Mep era dat subiectul și exneba maxrom, esa se arsteba. Da, ai ისრომ თურმე სააკაშვილის ფსიქიკაზე უარყოფითად მოქმედებს თუ როგორ შეძახილებით შეხვდნენ პატიმრებ, მე პირადად ეს არ მიყვარს. Სრულიად არ მიყვარს, იმიტომ რომ თუ სააკაშვილი და მისი მომხრები მოწყვეტილები არიან რეალობას და არ იციან რა რეჟიმთან ჰქონდათ საქმე, რაც ტყუილია სიგნამდვილეში ყველა ყველაფერი კარგად იცის, რამდენიც არ უნდა იძახონ რომ ცოცხების კადრებით დადგმულიო, იმ დადგმაში მონაწილე აქეთა და იქითა მხარეს არსებობს და ყველამ ვიცით რომ ეს იყო წამების მანქანა. Ჩვეულებრივი რეპრესიული მანქანა. Amitom, ისეთ როგორ არის, აი ეს განსაკუთრებული პატიმარი. Ყველა პატიმარი არის, ყველა ადამიანი არის განსაკუთრებული და უნიკალური. Ადამიანს შვილს რომ მოუკლავენ, ამ უნიკალურს და განუმეორებელ შვილს და ერთი შვილი მოუკლეს არაერთ ადამიანს, ერთადერთი შვილი, ხო? Იქ ამ რეჟიმის მესვეურმა როგორ უნდა გაბედო საკუთარ განსაკუთრებულობაზე ლაპ. Ანუ საერთოდ მორალური ჩარჩოები მორღვეულია საერთოდ. Გამიგეთ. Როგორ მგონი აღარც გვაქვს ქალბატონები და ისეთი ტრაგიკომედიაში იმყოფება უკვე ქვეყანა რომ მგონი აღარც გვაქვს მორალური ეგ ერთხელ თქვი მე ჯერ კიდე სააკაშვილის ზეობისას ჟურნალისტთან საუბარში რომ აი ეს შუბლის ზარღვიო გაიწყვეტა ამ ხალხმა და როგორ გეკადრებათ მოთქვა ეგენ დაბადებულები არიან შუბლის ზარღვის გარეშე თუ ხონდა და რა ხონდათ რა გაუწყდებოდათ აი ეს ვითარებაა და ჩვენ ვცდილობთ სერიოზულად ვიმჟელოთ სრულიად ანეკდოტურ არგუმენტებზე მარცხენო არგუმენტებზე და ისეთ პერსონაჟებზე, რომლებიც თვითონ არიან არაერთ დანაშაულში მხილებული და ზოგს მოხდილი აქვს და ზოგი შეწყალებულია და ასე შემდეგ. ისე ქალბატონიანე, თქვენ ახსენეთ რეჟიმის მხრიდან დაზარალებული ადამიანები, იგივე ციხის კადრები, იგივე შუმკვდარი დედები, მამები, ოჯახის წევრები, ასე შემდეგ. საკმაოდ საინტერესო არის რა პასუხს ეუბნება ქართუნდაც ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობას, რომ პასუხი არ გააჩნია, ეს ყველამ ვიცით, ხო? და ყველამ ნახა 9 წლის განმავლობაში რა პასუხი აქვს ამ ადამიანებთან 300,000 პრობაციონ ერთთან, შუმკვდარ მშობლებთან, ოჯახებთან, წართმეულ, რა ვიცი, ქონება უკვე მეორე ხარისხოვანი არის, იმ ხელა დანაშაულს ჩადიოდა ეს რეჟიმი. Რა პასუხი აქვთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს ამ ადამიანებთან, როდესაც ეუბნებიან, რომ საყოველთაო შერიგება უნდა მოხდეს ქვეყანაში? Ანუ აი ეს არის ყველაზე დიდი პარადოქსი ქვეყანაში, რომ ანუ რეალურად საზოგადოება უნდა შერიგდეს ხო ერთმანეთთან და ქვეყანას წარმოადგენს საზოგადოება და არა ორი პოლიტიკური ძალა, ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. Ისინი ერთმანეთს არ არიან ნაჩხუბრები. Ხო, ან ისედაც არ არიან ნაჩხუბრები და ანუ ეს ორი პოლიტიკური პარტია ხო არ ქმნის ამის და ესენი ხო არ არიან მთავარი ქვეყანაში, მთავარი არის საზოგადოება. საზოგადოება, რომელმაც 9 წლის წინ მე-10 წელი დაიწყო უთხრა უარი იმ რეჟიმს და ახლა რო ეუბნებიან საზოგადოებას, რომ უნდა შერიგდნენ, ანუ ყველაზე საინტერესო ეს არის, ამ ადამიანების აზრი არ აინტერესებს. ქართული ოცნების კომენტარები ხო არ მოვისმინოთ, ბარე მარია? კი, მოვისმინოთ. თქვათ მაშინ რეჟისორს შემოგვიყვანოთ. კობახიძის კომენტარი შერიგებასთან დაკავშირებით. Შეხება შერიგებას. Შერიგების საფუძველი არის რა თქმა უნდა სინანული და მონანიება. Რა თქმა უნდა მათ უნდა გადახედონ საკუთარ დანაშაულებს, უნდა აღიარონ დანაშაულები, მოინანიონ დანაშაულები, მათ შორის ის უმძიმეს კორუფციული დანაშაული, რაზეც ბოლო პროცესზე იყო საუბარი. Ასეთ შემთხვევაში თეორიულად რა თქმა უნდა დასაშვებია ფიქრი რა იმედები შერიგებაზე. Ხართო ეროვნული შერიგება თუ ეროვნული თანხმობა არის როგორც წესი თუ გადავხედავ სხვა ქვეყნის მაგალითებს მრავალკომპონენტიანი, კომპლექსური, ურთულესი და ხშირად მრავალწლიანი პროცესი.
არის ქვეყნები, რომლებმაც დაიწყეს ეს პროცესი ათეული წლების წინ და დღემდე დასრულებული არ არის. ამიტომაც თუკი ჩვენ რაღაცა ტიპის გადაწყვეტილებებს მივიღებთ, ეს გადაწყვეტილებები რა თქმა უნდა პირველ რიგში საზოგადოებიდან უნდა წამოვიდეს. რაც შეეხება შერიგებას, თუ თქვენ გულისხმობთ, მე მაქ ურთიერთობა, ჩვენს გუნდს აქვს ურთიერთობა ოპოზიციასთან, მათ შორის რადიკალურ ოპოზიციასთან, როცა ისინი არიან მზად, რომ კონსტრუქციულ ნაწილში გადმოვიდნენ, მათ შორის იყო თვითმართველობის კოდექსში სრულების შეტანაზე, იყო საუბარი, შევჯერდით, შევთავაზეთ, უფრო მეტიც, მათი ინიციატივაც კი გავიტანეთ, გახსოვთ თქვენ ბატონი კირკიტაძის, ხო? ასე რომ, ჩვენ ამის პრობლემა არ გვაქვს. მათი ინიციატივა არამხოლოდ გაიტანეს, როცა საჭირო გახდა და როგორ ჩანს, ხშირად ხდება საჭირო, სუფრასაც ერთად შემოუცხდებიან ხოლმე და ჩვენი გულის გასახედკად ღერიან აი იმ სიმღერას. ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქოს, გული გაუპოს დანამალ. კაპიტანო ირმა, შერიგება, მარიამის აზრი რომ გავაგრძელოთ, ხდება პირველ რიგში დამნაშავესა და დაზარალებულ შორის. სააკაშვილის რეჟიმს ბევრი დაზარალებული ყავს, ათობით და ასობით ათასი მოქალაქე. ჩვენ მათი განწყობა ვიცით. ტელევიზია ცოცხალი ორგანიზმია და მეთანხმებით და ურთიერთობ ჩვენ ამ ადამიანებთან, დავდივართ ინტერვიუებზე, წერთ ქუჩაში საზოგადოებას, ვატარებთ გამოკითხვებს. საზოგადოების მოთხოვნა ერთმნიშვნელოვნად არის ყველა დამნაშავის დასჯა. მაშინ ირაკლი ყობახიძე ურიგდება მიხელ სააკაშვილს და ბიძინა ივანიშვილი, მოდი თქვა თქვენ. ახლა მარიამი საუბრობდა სწორედ ამ თემაზე და თქვა, რომ რა პასუხსცემს ქართული ოცნება საქართველოს მოსახლეობას და უშუალოდ იმ ადამიანების უდიდეს არმიას და უდიდეს წილ საქართველოს მოსახლეობისა, გარდა იმ ნაციონალური მოძრაობის სექტისა. რა პასუხი უნდა გაცესო სწორედ აი ამ შერიგების შემდეგ? ოდო მარტივია, პასუხსცემს შევრიგდეთ. აი ეს გონია ქართულ ოცნებას და უშუალოდ მის თავკაცებს, რომ ეს არის გამოსავალი, თუმცაღა ქართულ ოცნებას ისევ და ისევ ავიწყდება. ეს არის ძალიან ბევრჯერ ნათქვამი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ქართული ოცნების ფაქტურად მეათე წელი მიდის უკვე მისი ხელისუფლებაში ყოფნისა. უსწორედ მეათე წელია ველოდებით ჩვენ იმას, რისთვისაც ჩვენ მოვიყვანეთ ქართული ოცნება. დიახ, ნუ რავის დაგვავიწყდება, რომ მიხეილ სააკაშვილის დროს ხშიოდა კიდევაც, არც სამსახურები იყო, ემიგრაციის უდიდესი ტალღა იყო და ასე და ასე შემდეგ. ანუ ფაქტიურად არაფერი შეცვლა, ხო? თუმცაღა მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი საქართველოს მოსახლეობის ყველაზე პირველი რაც 2012 წელს, ეს იყო დაკვეთა, რომ პირველ რიგში სამართლიანობა უნდა აღდგარიყო. დიახ, სწორედ იმ უსამართლობის განცდამ, სწორედ იმ პატრიოტთა ალიანსის კადრებმა, ციხის კადრებმა, რამაც მოსახლეობას დაანახა, თუ რამხელა უსამართლობაში ვცხოვრობდი ჩვენ, კიდევ ერთხელ, გარდა იმ ჩვენ ოჯახის წევრებისა, ვისაც პატიმრები ყავდა და ზედმიწევნით ვიცოდით იქ რა ხდებოდა, ვისაც არ ყავდა, მათაც თვალნაკლებ რომ დაინახეს, აი ჩვენს არმიას, იმ 300,000 პატიმრის ოჯახს, შემოგვემატა მთელი საქართველო. და სწორედ აი მაშინ იყო, რომ აი იმ სამართლიანობის აღდგენა ის დაკვეთა იყო და ქართულ ოცნებას ნუ დაავიწყდება ეს. ის ნამდვილად ცეცხლს ეთამაშება ახლა. აი ესე შემოპარვით თუ პირდაპირ რომ მითარგმნეს კოაბიტაცია და დღეს უკვე ქართულად მეუბნებიან რომ უნდა შევრიგდეთ, უნდა მიუტევოთ, ბოდიში მოგვიხადონ და იცით რა, ყველაზე ცუდი და ყველაზე შემზარავი და საშინელება აქ ის არის, რომ ჩვენ 9 წლის განმავლობაში, რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაშია, რამდენი თაობა გაიზარდა ამ 9 წლის განმავლობაში, ხო? ამ 9 წლის განმავლობაში და არა მხოლოდ სააკაშვილის პერიოდის თაობასაც გულისხმობ, რომელიც შეესწრო სააკაშვილის პერიოდს და მერე და მერე აღიქვა და გაანალიზა, რომ თურმე ეს იყო დამნაშავე რეჟიმი, აი ეს თაობა, რომელიც სააკაშვილის პერიოდში აღიზარდა, ეს თაობები, ის რომელიც ქართული ოცნების პერიოდში აღიზარდა, ხო? ყველა ხედავს რა, ეს ჩვენი ახალგაზრდები ხედავენ, რას ხედავენ? იმას, რომ სწორედ თაც დაუსჯელობის სინდრომია ქვეყანაში და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდის თავში ახლა ერთი რაღაცა ტრიალებს, რომ რა კარგი ყოფილა პოლიტიკოსობა. ესე იგი, რაც გინდა დააშაო, კრიმინალი იყო, ქვეყანა გაყიდო, გენოციდი მოაწყო ქვეყანაში და ასე და ასე შემდეგ, ხო? მნიშვნელობა არ აქვს შენ მოგიტევება, შენ პოლიტიკოსი ხარ. ხო, თავარია რომ შენ პოლიტიკი იქცა. ეს არის ყველაზე ცუდი, რომ ეს რა მაგალითია, გესმით? ანუ ქართული ოცნება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ თავისი უკაცრავად ამ სიტყვაზე და გაინაღდოს, მიიღოს ამერიკის ტაშის დაკვრა და მადლობა საიმისოთ, რომ მან აი აქამდე მომიყვანა, ის არ ფიქრობს იმ თაობებზე, რომელსაც ის ამახიჭებს საქართველოს. აი ამ თაობის სახელით მე მინდა ერთი რაღაც
თქვა, საკითხთან დაკავშირებით. Ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების ლიდერები ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს არის ერთი პოლიტიკური დაჯგუფება, საერთო იდეოლოგიით, საერთო მსოფლმხედველობით, როგორც საგარეო, ასევე საშინაო. Ქართულმა ოცნებამ წარმატებით გააგრძელა აბსოლუტურად ყველა ეს მანკიერი პოლიტიკა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა იმ 9 წლის განმავლობაში ქვეყანაში ახორციელებდა. Da, principiul mat choris este de a zăbuli vitarebat, rătăci ecranze, chance în ambele șiararis. Tunci aurie politicuri zălat stilob sazuga doi bis polarizebas. Ubralu adamiane bis gantxobebs uar opit gantxobebis datesva zertmentis mimart. Natural modraobas cireodeni, zalian cireodeni, magram xardab certa ragas raudenoba nandulat xaos. Da, am adamianeps. Mati partidul liderebi, ყოველთვის აგრესიის კენ მოუწოდებენ. Analogiul sa aketeps ქართული ოცნებაც და ამ ქვეყანაში თითქოს სურთ პოლიტიკური პროცესის ესე იგი დაძაბვა კი არა. Ადამიანებს შორის ეს კონფლიქტური ურთიერთობის ჩამოყალიბება, რომელიც საბოლოოდ რა ფორმას მიიღებს, ღმერთმა უწყის, იმიტომ რომ მე მართლა გულწრფელად განვიცდი. Წარმოიდგინეთ 56000-ზე მეტი საქმეა პროკურატურაში ხალბატონანა შემოდებული. Ai timp să te uiți, tu ești egrețo de bulip, alepși, sa colta o șerige bis procese, gahorțel de ban, ragațet abzei, start, sa igeps. Mă absolut urată, hrmadvar, dar sunt nebuli rom, sa zuga doi bis, alian di dinațili, ai webertela masadat, alga ahudgeba, ampala pers, inda, mă mașinia procese, vișem gomigan vitarebis. Rașeit leba igos, cartuli sa zuga doi bis, pasuhi, nacebis, ada cocebis, mimart. Care ca avem, am haus, ubralot cu eclidan, mă dar sunt nebuli var, an, ce sa zuga, ide uprometat. Tragiculat gândiți-vă des procesele. Tocmai principiul răsăt patriot aliasi sau brobt, tocmai ce răsăt sau brobt. Cei jurnaliști ei rodiți să facă urdebit holme. Gândiți-vă bieps. Zalian maleve. Uaclos perioada ce este va holme. Dar are tese de gândiți-vă bieps magismenia. Ma ciorit nana de vdarian. Scuza ma mult. Trebuie să cuceți hadat. Sahezia pacti. Hom. Amitom. Ido procesa interesul ei cineva. Tocmai grup asuhot ham. Ido caze. Procesele bise rogur gândiți-vă baselit. Ragațet abze ucoi movedit. Movedit. Et abze da imutse mulobamde. Როდესაც უკვე შერიგებაზე შეფარვით, მაგრამ მაინც დაიწყეს საუბარი. Რა გაგრძელება შეიძლება ქონდეს პროცესს და საზოგადოების როლი ამ პროცესის შეფერხებაში სად არის? Კეთილი, მაშინ ცოტა ვეცადოთ, რომ გადავხედოთ ანალოგიურ სიტუაციებს და საყოველთაო ცნობილია, ახლა ფრანკო დიქტატორი იყო, მაგრამ ფრანკოს დღესაც არ უკარგავენ ესპანელები იმ დამსახურებას, რომ მეფე აიყვანა ტახტზე, სახელმწიფო აი ის სამოქალაქო ომი, საშინელი სამოქალაქო ომი, რომელიც ესპანეთში მძვინვარებდა, დამთავრდა ბოლოს იმით, რომ ფრანკომ შექმნა ერთობლივი პანთეონი, სადაც ორივე მხარის ჯარისკაცები განისვენებდნენ და წარწერა იყო ასეთ: ისინი ესპანეთისთვის იბრძოდნენ. Კი, ბარიკადების სხვადასხვა მხარეს, მაგრამ ესპანეთისთვის იბრძოდნენ. Და სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე წლის წინ, ეს ადამიანი, რომელიც მიუხედავად ყველა სხვადასხვა ასპექტისა მისი მოღვაწეობის, ისიც იქვე განისვენებდა იმავე პანთეონში, ევროკავშირის წევრმა ესპანეთის სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება და ფრანკო გადაასვენა იქიდან. Ნუ ოჯახმა გადაასვენა და დაკრძალა. ყოველ შემთხვევაში მოაშორეს იქიდან. Ეხლა მე გეკითხები თქვენ, ჩვენ ესპანეთზე უფრო ევროპელები ვართ, უფრო კარგად ვიცით ეროვნული შერიგების ფასი, რაც ხათაშორის ფრანკომ თავისი აი ამ საქციელით ვიმეორებ ბევრი ნაკლეს მიუხედავად ხაზი გაუსვა ძალიან სერიოზულ. Ესე იგი, ესპანელებს შეუძლიათ ფრანკო იმ პანთეონიდან გამოასვენონ, რომელსაც აწერია ისინი ესპანეთისთვის ებრძოდნენ და ჩვენ ყველაფერს უნდა შეურიგდეთ? Მეორე მაგალითს შეგახსენებთ და ხათაშორის ბევრი ანალოგია პინოჩეტსა და სააკაშვილს შორის, იმიტომ რომ ეს იყო სისხლიანი გადატრიალება, ადამიანები სტადიონებზე ყავდა ჩერეკილი და უამრავი მსხვერპლი ყავდა პინოჩეტის რეჟიმს, მაგრამ მე ჩემი ბავშვობის ასაკიდან დიდხანს მესმოდა, რომ სამაგიეროდ პინოჩეტმა შექმნა წარმატებული ეკონომიკა, ეკონომიკური ზრდა და ასე შემდეგ. ეს რომ ადამიანების სისხლის ხარჯზე იყო თითქოს არაფერი. Და დაჭირდა სამოქალაქო აქტივისტების მსოფლიო მასშტაბით ვამბობ, რომლებიც გაიბნენ ჩილედან და სხვადასხვა ქვეყნებში ყველას მოუწოდებდნენ, რომ ათეული წლების შემდეგ პინოჩეტი უკვე ძალიან ღრმა მოხუცებულ ასაკში გაესამართლებინათ. Სულ ახლახანს 20 წლის წინ გაასამართლეს ნაცისტი დამნაშავე, რომელიც 90 წელს არის გადაცილებული სერიოზულად. Ეხლა მე ვერ ვგებულობ, ჩვენ რაღაც ლაბორატორია ვართ, ჩვენ უნდა ვქნათ რაღაც ისეთი, რაც არავის არ უქნია. ისრაელი დღემდე ეძებს და არაერთი გამოვლენილი დამნაშავე ყავს და ჯის
Rogorski mi-e ceme sa șoaleba. Se zice, ce e la modul ăla, dragă, când se cutrebuli, halhi, rogul tanas, și mă apare men situa cohabitație, e smere neunela, gada ule situa, și rigeba și... Nu, Sarkozy, hois, și ne pate vreoba și mă, Sarkozy, zara, im deni dana și au liara, cu Sarkozy, și adeni, vizu. Da, am fonze, ițit, ce e la asta, virtual, realul, și guam copebe, nehla, internetul virtual, ori, am imaske, ergulis, mă pro. Ai gamogonil sam qarushi gvamqopeben, romelshits kvtavazuben, ro ara tken ki aritsit es rogor unda iqos, chven gasavlet, ai ase unda moiktsat, ase unda moiktsat. Kho meore amboi arapstar shemizlia ar shevexo igive meupe Nikolozis mir gaqetebul shepasebebs da imas ro 17 gdzis zetis xeba khangzrili lotsvebis mosmenan, sigi mosmenat tu damsakhurebashi ituleboda miakamde es arvitsode kh adamiani lotsulobs da es aris misi urtiertoba gmertan, magram davanebot qolapers tavi. Da, irkova ro 2013 წელს პრეზიდენტობის მიწურულ სააკაშვილს ბრწყინვალების ორდენით დაუჯილდოებია მეუფე ნიკოლოზი. ეტყობა თავს მოვალეთ თვლის ამის გამო, მაგრამ ამიტომ მართლმადიდებლური მრწამსი ხო არ უნდა დაამახინჩო და მრევლი ხო არ უნდა იყოს შეიყვანო შეცდომასა და დაბრკოლებაში. უკეთესს გეტყვით 2013 წელს ამ პროევროპულმა, პრონატოელმა და მედასავლით სააკაშვილმა იანუკოვიჩი დააჯილდოვა ბრწყინვალების ორდენით, ნუ რომელიც რა ვიცი, თვითონაც აღიარა მე მოგვიანებით, რომ ეს საშნელი პრორუსი ვიღაცა ყოფილიო. და აი ამ ტრაგედიაში ვარ გესმით, რომ ადამიანს შეუძლია 20% საკუთარი ქვეყნის გადაულოცოს სახელმწიფოს. Არის თუნდაც 2008 წლის აგვისტოს ომი დავით გარეჯი, სადაც სააკაშვილის ბრალობები ასე შეუიარაღებული ბელი თვალითაც კი ჩანს და იშიფრება. ესეც საინტერესო არის, რატომ არ ინტერესდება საგამოძიებო უწყება უფრო მძიმე დანაშაულობით, რაც სავარაუდოდ სააკაშვილს თავისი პრეზიდენტობის პერიოდში აქვს ჩადენილი. ისიც წლები დაჭირდა თუნდაც ამ შედარებით მსუბუქ დანაშაულზე, რომ რაღაც პასუხი ეგო სააკაშვილს. და ახლა რაც შეეხება ამ მძიმე საკითხებს, რაზე შენ ლაპარაკობდი, მაგრამ აი, როგორ არის, ეს ყველაფერი ერთი სიტყვით იმის ბრალია, რომ რაც უნდა გაკეთებულიყო 2012 წლის ბოლოს და 2013 წლის დასაწყისში, იმის კეთება დაიწყეს, როცა ის საშინელი ციხე დაანგრიეს და ახალი აშენდა, კარგია რო ახალი აშენდა, როცა წამება აღარ გამოიყენება და როცა აღარ არის სააკაშვილის მიერ შექმნილი შეკრებითობის პრინციპი. სააკაშვილი უნდა მიჯდარიყო თავის შექმნილ გლდანის საპრობილეში. იმ კანონებით, რომელიც მან შექმნა. Და იმ კი კანონებით გასამართლებულიყო და დღეს 6 წელიწადზე კი არ იწუწუნებდა. ექვსჯერ მეტზე მოუწევდა წუწუნა. აი, კაპიტან ანას აზრის რომ გავაგზელო და ეს ყველაფერი დაიწყეს მაშინ ქალბატონო ნანა, როდესაც დასუსტდა თვითონ ქართული ოცნება. როდესაც მის მიერ გაცოცხლებულმა ნაციონალურმა მოძრაობამ საცეცები როგორც ქვეყანაში, ასევე დასავლეთში გაშალა ფართოდ, ლობისტთა ჯგუფი კიდევ შემოიკრიბა, არაკლდა არასოდეს და დღეს კუდამურიელი სიგავი მახსენდება ყოველთვის ნაციონალურ მოძრაობასა და ქართული ოცნების ურთიერთობას რო უყურებ, ეს საწყალი მხრებით დაათრევს ყოველთვის ამ რა იმას, რა ქვია, მორიას და ის მაინც კვენს. ქალბატონო ირმა, და ვისაუბრეთ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე, მათ შორის სააკაშვილის ბრალეულობაზე, ბევრი მიმართულებით. ქართული ოცნების ინტერესში რომ არ შედის ნაციონალური მოძრაობის ლიდერების დასჭრა გასაგებია. მე მინდა გირჩის ფენომენზე ვისაუბროთ ამ კონტექსტში. შემდეგ მარიამი შემოგთავაზებს ვიდეოს, ასევე იაგო ხვიჩიას მიერ გაკეთებულ განცხადებას, თუმცა მანამდე მე მინდა კითხო თქვენ, ქართულმა ოცნებამ გარდა იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობასთან ეს პოლიტიკური კეკლუსობის რა ვიცი ეს თამაშების ახალი სერია შესთავაზა საზოგადოებას და არ ვიცი ეს სერიალი რა ფინალით დასრულდება ან როდის დასრულდება. მაგრამ მაინც ქართულმა ოცნებამ ამის პარალელურად შექმნა პოლიტიკური პარტიები, დაჯგუფებები, რომლის ენითაც აჟღერებს მის იდეებს, არაპოპულარულ იდეებს, ასე მოხდა კანაფის შემთხვევაში, ბევრი სხვა საკითხის შემთხვევაში. სხვა შორის შერიგების იდეა გირჩს ეკუთვნის და ეს
Cerchi de mașină gătită, pirul ganska de băs, anam sa cașul sa. Cartulul își cam avut odată. Muri așa cum trebuie să arce unde bicișem. După vreodată să te cine ucoi parvame cine îl nelașe uite unde peșo vei găi. Dacă este ucoi, chmis amuge bis upleba conde tăsărom. Cu atu iți omat mi-a nici să zogă doi bam parvame ci mandat. Ianu amicișem de gupro mati ganska de băbi riada își ati tama mi găhta da. Cu atu ucoi ianu oru politicur parti așa cum Georgi Magan își nărșem zler da uite acum netoșe. Ma cartulul este bis ganska de băt. Ixa întâmplăm cartulul este ne bis idee bi găș garon. Ana pisnat elegant maxen da metro de set sau probă cartulul este ne bis romeșin odam. Anum proiecte șet anis parlament și girci să chelit găș găș da. Acum tigiu este bismet am ganska de băt bism chridan ram unda muhtet cu ana și să avul tau șeri găbe da. Nu am tu ce n-am videos cu ani sau bris dasrul a bisem. Dacă nu să zic că depuși supru tot să cine. Maria. Ebat al rășia itzit zacme modit perda pervagiarot. Patriot alianse cahlat izdala. Romul s-a zucat mravalit, s-a zucat mavoba și indeniam, ce veli, a zucat tuara, pirveli politicuri, zala meore, dam tavari opozițiuri, zala sa cartoloșii, dam dulatari, tumcaga, ce era sfedat rom, dres patriot aliasi, araris, armut genili, parlament, ce mi-a rom, ce în indenet ca buhal, pe sarce ne vreo ce tu este, am si rebeli, o ixe sloda, ce în erta de tip partia romelica masarșe, ori vdit, da, am ca albe bular ce ne vstarșe, vedite, dresul cu fredat tras, imedenat dacusages, ceven roms, matsavi, naționaluri modzrauba, girci lelu, da se da se șende, gari gebeși rom, ar șevedi, ce în cartul lot, neba asta, imedenat dacusages rom, ce în adgilobri, municipalitate, s-ar cernepși, s-ar tot arvar, s-ar mutgenili factura, ta ca i cante, un cu da titorul, deputate, ho, partiul isit, casul isit, majoritarul baze, zetmetie sau bari. Anu, vela perimidis riscă, vela perimidis, Maria mea, pat, cu el sau brot, mișe sa hătrom, dia, hai cartul lot, ne bisat cu amit cu a Girchma, ager orieta soții, sarcione, bișem, drumul cu șerige, baze, dai tu sau bari, Georgi, cu enaxe, ne trovam, cana piste, maho, dia, n-am duilat. Ristvi șeihvana, cartul meu, ne bam, gneba, tigive, girci, da, schoibi, da, schoibi, magram, ehlame, girci, da, vachete, tot ce enaxe, sta apelirebas. Imistvi șeihvana, da, mogvi șora, cven, cveni procent ebidauț, era im girci, girci, romul sa. Asormut dat, acțiani si avert aradgina, CSK, și mi s-a tuisom, partiul si avert aradgina, aradgina. Man, tavi si comisii, Eurobis adgile bigahida, mi s-a tuisom, sa cartfoloși, ma s-ar halda, tavi si, haldam ce rebi chiar act, i vis ebi s-ar halda, tam deni, gesmit, mașin rodesa, cuen, patriot aliasi, ram deni, asi atasobit adamiani, poscaret gamu anilida, zogadat ușualot, comisii, Eurobi, tuitul, raion și cuen, mart ori atasi adamiani, mart o achedan gamu diodaho, tunca gami da gita tratum șeihana, șeihana stole, timit omrom, aiam tavi si idee, bisam harda sa ceri, rat șeihana da. Hardam ce rebi unda holoda. Modit nu da vivit, slab, ce nigi vei se LGBT propaganda romidioda. Cana visi hmit ga enit ga gașar da pirvela soreta tam LGBT s hardam ce rada. Da, vela zem tavari da mișnalovani kide vici traris. Ai nu da guavit slab, ce în girci skme de bebi, ta visi gasa beri eclesia. I cu iratem chibavi ciamu i guane schoda se da se. Es vela per ima zem iutit epsom, es eni psihologii ur teror sahtenen mosahle obazeges mi da esaris dalian tavari. Ușualo te girci să sahit da girci să enit cartul lot nebas, șemoșe buligas, teroristi, psihoteroristi, mosahle obașirom. Absolut urat, adamian, ce-am sahit azrom nebis, garagat să gaanalize bis unari davi, da, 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 ar șemidzlia, me vasrule, pe hlavici rom, ce nu cu schoa, sujete sunt nagaușa, da, ar șemidzlia, calvat în unele, hat, cu sau brobdi, da, uțile, da, tmecmi, da, ușoalo, taia medicamente, da, amlepta, da, ca și rebit, saca și ulița, amlepta, da, ca și rebit. E zalia, nici nu l-au vani moment, ai zis, modit, carga, ce au fi, saca și ulița, turme, ireb, da, preparate, da, manarit, so, da, ras, ireb, da, tunța, da, i se ti dozi, ireb, da, romestui, sus, mont, amleli, hoda, amit, omunda, gada, i-am sam curnal. Soretat Mihail Saakashvili, heli aks moțerili în preparatele, raze țigăbda, raze țigăbda, ușualot sapatim roșii, misi motonit, heli aks moțerili, da, eha, nu ravi și gudave, ba imașirom, es heli smoțera, iho, vigat, romeli, gatsam, schemsi, romeli, staka, vișei, eha, ne sapatim roșii, da, razi ața, da, se hlame, didi, pate, vi se met, hola, smemar, tigiri, gneba, inginerii, hoza, gneba, sa igim, iho, ne bismieri, schwap, atimari, es hvatema, es patimari, prezidenti, romis, heli smoțera, kvek,
ქვეყნის ყოფნა არ ყოფნას ნიშნავდა. ხო არა, მიხეილ სააკაშვილის ხელმოწერის გაყალბება რთული ახლა მის. არა, ესე იგი გიორგი თქვენ ხვდებით რომ კაცმა მოაწერა რამაზეკების პრეზიდენტის. არა, იმ ამბობს ძალიან სერიოზულ რამეს. ფსიქოტროპული მედიკამენტების მოხმარება ციხის პირობებში ეს ერთ უმკაცრესად რეგლამენტირებული პროცესია, ამას ამბობს. რა თქმა უნდა და თან პრეზიდენტი ესე იგი არიცოდა რასაც წერდა ხელს, ესე იგი მან არიცოდა როდესაც ტერიტორიას მისხვერპლად რასაც წერდა ხელს. Ai ეს პრეზიდენტი ყავდა ჩვენ და აი ამ პრეზიდენტის კი მიდის ლტოლვა და კიდევ ჟინი და ეს კივილი და აი ეს დესტაბილიზაცია აი ამის გამო ხდება ეს ყველაფერი განამასიმსახურებს ქართული ხალხი. სხვათაშორის ქართული ოცნება რამდენი წელია ცდილობს რომ საზოგადოება შეაგუოს აზრს რომ ნაციონალური მოძრაობა არის ქვეყნის მთავარი ოპოზიციური ძალა, არის ძალა რომელიც ხელისუფლებას გადაიბარებს აუცილებლად. ერთადერთი შემაკავებელი ფაქტორი ქართული ოცნებისთვის არის პატრიოტთა ალიანსი და საზოგადოება, რომელიც ამ პროცესს ეწინააღმდეგება. როგორც კი ქართული ოცნება, მე ახლა ჩვენს მაყურებელსაც მინდა მივმართო. როგორც კი ქართული ოცნება იგრძნობს, რომ საზოგადოების აბსოლუტურმა უმრავლესობამ მოადინა ყურადღება, საკითხით აღარ არის დაინტერესებული და საერთოდ აღარ ადარდებს ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა დაბრუნდება თუ არა, დამერწმუნეთ, არამხოლოდ ხელისუფლებას გადააბარებს და ეს პროცესი უკვე დაწყებულია და გვაგუებენ ეტაპობრივად მთელი გადაცემის პირველ ნაწილი ამ თემაზე ვსაუბრობ, არამედ თავად პირველები გაიქცევიან და დაბრუნდებიან მშობლიურ წიაღში, ქართული ოცნების რიგებში მოკალათებული როგორც არაერთი უკვე დაბრუნდა. დიახ. მოდით ნახოთ გირჩის ეს განცხადება, ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ როდესაც ხალბატონმა ირმამ ბრძანა რომ ახალგაზრდების მიზანმიმართული გარყვნის პროცესი მიმდინარეობს და როდესაც ასევე თქვენ აღნიშნეთ ხალბატონ ნანა რომ ყველანაირი მორალური ზღვარი წაიშალა, სწორედ ამ პარტიის ხელი ჩლის ამ მორალურ ზღვარს და ახალგაზრდებში თესავს აბსოლუტურ გაუგონარ საკითხებს ქართული ოცნება. ჩვენ დიდი გულშემატკივრები ვართ ეროვნული შერიგების მოხსენებად გაზაფხულიდან ამ თემასთან დაკავშირებით. სულ საუბრობდით და მაშინ ოპოზიციური მედიები ქართულ ოცნებასთან შეკოლდღეძახდნენ ამის გამო. ძალიან გაგვიხარდა რომ ბატონმა პრეზიდენტმაც ამის მნიშვნელობას ხაზი გაუსვა. და ძალიან გვინდა რომ დამატებითი ინფორმაციები მივიღოთ, იმდენად გვინდა რომ ჩვენი თანაპარტიელი მეგობარი ბატონ ვახტანგ მეგრელიშვილი მზადაც კი არის რომ პრეზიდენტ სააკაშვილს შეხვდეს ამ თემაზე უფრო ღრმად სალაპარაკოდ, თუ რა თქმა უნდა მათი სურვილიც იქნება. ქალბატონ ნანა, პოლიტიკურ პროცესებს როდესაც ჩვენ უყურებთ, უბრალოდ ამ ორი პოლიტიკური პარტიის და მათი განშტოებების ესეთ რიხიან განცხადებებს დგებით ფაქტის წინაშე რომ აუცილებელია მოქმედება, სასწრაფოდ არის ეს მოქმედება დასაწყები, თორემ თუ დაგვაგვიანდა კიდევ უფრო მეტად გართულდება შემდეგ ამ ჩიხური ვითარებიდან ქვეყნის გამოყვანა, თორემ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება თუ დარჩებიან იმ ჩიხში და საზოგადოებას დასაგვანებებენ, დაავალებენ კიდევაც ქართულ სახელმწიფოს მათი ამ მოქმედებებით. რა უნდა იყოს საზოგადოების პასუხი და რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს თითოეულ მოქალაქეს კონდეს ეს პასუხისგებლობა გასიგრძეგანებული ამ პროცესში ჩართულობის, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია დაიღალა საზოგადოება, დაიღალა ამ მომრჩეველს, დაიღალა ყველა მოქალაქე, იმიტომ რომ ამ დაუსრულებელ ბრძოლაშია ხო ქართველი ერი დამოუკიდებლობის მოპოვების პირველივე წლებიდან და ცოტა უფრო ადრე, სანამ ჩვენ დამოუკიდებლობას მოიპოვებთ, ესე ცისხლის ფასი დაგვიძლეს დამოუკიდებლობა. და ამდენი წელია ვიბრძვით, მოვდივართ და კონკრეტულ შედეგს, როდესაც ადამიანი ვერ აღწევს, ნიჰილიზმი იბადება მასში, ხელს იქნევს და ესეთი ადამიანია ყველაზე მეტად ცოდო იმ გაგებით, რომ მას იმედიც კი აქვს დაკარგული მომავლის. აი ესეთი ადამიანების გამოსაფხიზლებლად რა არის საჭირო და მათი გამოფხიზლება რატოა საჭირო? მე მინდა გითხრათ, რომ საზოგადოება ბევრად უფრო გამოფხიზლებულია, ვიდრე ეს იყო აქამდე და აი 20-20-ის არჩევნების შემდეგ, როცა იყო უკმაყოფილება, რომ აი რატო არ შევიდა პატრა, რატომ არ არის ირმა პარლამენტში და ეს გულისწყრომა ჰქონდათ, ნელ-ნელ ამერთმა წელიწადმა გამოაფხიზლა ადამიანები და ამ ბოლო ადგილობრივმა არჩევნებმა საერთოდ გვირგვინი დაადგა მთელამ პროცესს. ადამიანები ძალიან კარგად მიხვდნენ, რომ ქართული დღევანდელი ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა არის, აი რომ დააყენებ წვევამდელებს და პირველ მეორეზე გაითვალე, რომ იყო ეს პირველი, ეს მეორე, ეს პირველი, ეს მეორე. მე შეიძლება ბოლოდან დაიწყო ეს პირველი იყოს ის მეორე. მე საერთოდ მაქვს ესეთი სუბიექტური შეგრძნება, რომ როდესაც 2012 წელს სააკაშვილი დაიყოლიეს, რომ ეღიარებინა არჩევნებში, იქვე დაპირდნენ ქართული ოცნება. იქვე მისცეს გარკვეული გარანტიები, ისე ის აბსოლუტური არ იყო და არაფერზე უკან დამხები, აი როგორც დღეს არ ნანობს დაღურილ სისხლს, არც მაშინ არ ინანებდა.
Da, mere nu rogoți, ce în Twitter, randin, gergo, cartul iot, nebis, ceruda na pire bebim, musmenele. Ho, da, perte boden ravacas, rovert armoid, gen Adamian, roșie, rugurcele, ba Adamian, mesa, cotare, sađarot nad comisit, ho, uarho, zert, helor, gers, randin, gergo, es, ho. Cartul iot, nebis, ce sfulă boli da pire varmaxos, caldotul iot, nebis, mehla, iap puls, da, imas, electroenergie, ho, electroenergie, iap piro, naicos, amas, arue, hebe, imitor, eset, oile, berger, mina, haos, დიდი ხანია პოლიტიკურ პროცესებს ვაკვირდები. Მე გულისხმობ, აი, საყოველთაო დაპირება იყო, რომ გადავალთ მთლიანად პროპორციულ არჩევნებზე. მონტრეალდან და თურმე ერთი მაჟორიტარის. Dimitri Hundaze, საზოგადოება გამოფხიზლდა, ჩვენც მივეცით მათ ამის საშუალება და ზედმეტი აქტიობა, სწორედ ამიტომ არ იყო პატრიოტთა ალიანსის მხრიდან, რომ ყველა ამ პროცესში უნდა გამოჩენილიყო. დაენახათ, ყველას უნდა გაევლო თვით ლუსტრაციის პროცესი და ადამიანები საკუთარი გონებით უნდა მისულიყვნენ. უამრავი ადამიანი მომართავს დღეს პატრიოტთა ალიანსს. Mă rog, ხედავ ჩვენ მოგვიწევს როგორც არაერთხელ მანამდე, ძალიან დიდი ბრძოლაში შესვლა, მიუხედავად იმისა, რომ იქ დიდი გავლენებია, იქ დიდი ფულია და ასე შემდეგ, მაგრამ ეს იქნება ძალიან ფართო პოლიტიკური და საზოგადოებრივი ერთიანი ფრონტი. Სხვანაირად, ამ ორთავიან, შე რო გიყვარს თქვა, ორთავიანი ურჩულის დამარცხება უბრალოდ ვერ მოხერხდება. Და ეს იქნება აუცილებლად ასე, იმიტომ რომ საქართველოში ტრადიციულად ასე იყო ხოლმე, როცა უკვე ყველაფრის იმედს დაკარგავდა ყველა და ხელის ჩაქნევამდე იყო მისული საქმე, ყოველთვის იბადებოდა რაღაც ახალი იმპულსი, უბრალოდ ვიღაცამ ეს თავის თავზე უნდა აიღოს, ახლა პატრიოტთა ალიანსს ეს რა არაერთხელ აუღია თავის თავზე და საპრეზიდენტო არჩევნები აგერ საქმეში. Კი, რა თქმა უნდა, და წასულა ამ ბრძოლას და საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად აქვს, თუნდაც 2012 წელში ის ვითარება შექმნილი, როცა მათ ეგონათ ბიზინა ივანიშვილს პირველ რიგში, რომ 40% გვექნება და ოპოზიცია ვიქნებით. Coțebi s-a sargebilot rom, mișarda bune bulucan, bizina sine arbec sa ca și lui Sus Mițemul, am sa zuga doi bis ca etie nebat, mi-au picrop, sorul patriot aliansis, colgis cu eșic nebat și s-a zlebel. Care ți-am ismeu renați și ce an vi s-au brept, ideaver scandalul gat scade băză romelit, cartul lui Osnebis, tam zdomare miracle, cobachizem gaacheta. Și an gare să-mi ciclis, scandalul bășit cu un conda, ce s-a zlebel, mă găsminat, lașa n-a slus și lui Sus, copili procurorului Sus, romel mă scoarom, cartul lui Osnebis, am acționat, s-a gândit, s-a tot arapi nebda, s-a cum e bitaroze, ce მოდოდა ეს იყო საყოველთაო შეთანხმების საგანი კულისებს მიღმა. Უფრო სკანდალური განცხადება გააკეთა დღეს კობახიძემ და თქვა, რომ ქართულმა ოცნებამ ჯერ კიდევ 9 წლის წინ თქვა, რომ მოსამართლეებს ამ შემადგენლობით დატოვებდა და საკითხის გადაცინჯვას არც აპირებს. Სხვათა შორის კობახიძის დღევანდელი განცხადება და 9 წლის წინანდელი მოვლენები ბიძინა ივანიშვილისა და ლევან მურუსიძის შემთხვევა ზუსტად ემთხვევა ერთმანეთს. Კობახიძემ ყელი ბიძინა ივანიშვილს გამოჭრა პოლიტიკურად და პრაქტიკულად დაადასტურა, რომ ბიძინა ივანიშვილსა და ლევან მურუსიძეს შორის შემდგარი შეხვედრის შემდეგ ქართულმა ოცნებამ ზეგავლენა კლანზე სრულად მოახდინა და ის დაიმორჩილა კიდეც.